ახალ სცენაზე მინდა მოვიხმო მარი გოლდის წარმომადგენელი თამარ ნადირაძე, რომელსაც სიურპრიზი აქვს ჩვენი ბავშვებისთვის. მოგისალმებით, ძვირფასო სტუმრებო, მივესალმები ბავშვებს. Მე მინდა დავიწყო, რომ დედა თინათის გადაუხადო უღრმესი მადლობა. Თქვენ ძალიან დიდ საქმეს აკეთებთ. Da, modi, თქვენი მაგალითი მისაბაძი ყოფილიყოს ჩვენთვის და ჩვენც რაღაც მცირეული წვლილი შეგვეტანოს თქვენ სამსახურში, აი ამ ბავშვების კეთილდღეობისათვის. ბავშვებო, დაგლოცავ. Კომპანია Marigold-მა დაგიწესათ მცირედი საჩუქრები და მინდა გამოვყო ჩემი სალომე, რომელსაც რამოდენიმე დღეში, სალომე, მოდი, დედიკო, ძალიან თქო, აქვს დაბადების დღე. Კომპანია მას თანხობრივათაც ეხმარება და კიდევ მინდა მეორე კომპანიის წარმომადგენელს, ეს არის კომპანია ირინელა, თხოვოს სცენაზე და მანაც მას პირადად დაუწესა საჩუქრები და აიღო ვალდებულება, რომ მთელი წლის განმავლობაში აუცილებლად შემოსავს და რაც სურვილიც ექნება, რაც მოეწონება. Და ჩვენი კომპანიაც იღებს იმის ვალდებულებად, როდესაც ის გაბედნიერდება, აუცილებლად შეუმოსავს სადედოფლო კაბი. Da, minda, ce visargebilo, ce mtkhovi, da, sruliat sakartvelos, rame tu isini dges chven gviqureben, movuzodet, tsifase megobrebo, kartvelebo, tkven qoveltvis iqavit, kartveli kartvels qoveltvis ekhmareba. Modi dgesats iqavit asetebi da daekhmaret am balshvet, ritsat shegvitsi. Didi madloba. Didi madloba. Madloba.